ზემონიქოსში ჩამოვედით, საზღვრის პირას სოფელია, გორიდან 30 კილომეტრში. აქედან დაახლოებით 200 მეტრში უკვე ცხინვალის საზღვარია. ძალიან ბევრი დევნილი ოჯახი ცხოვრობს. ერთადერთი გასართობი ბავშვებისთვის მეკლდეურთა კლუბია, სადაც 10-მდე მოზარდია გაერთიანებული. დარბაზი ეკლესიის საკვირაო სკოლაში მდებარეობს. კლუბს ლაზარე კომახიძე ხელმძღვანელობს. თბილისიდან სპეციალურად რამდენჯერმე ჩამოდის კვირაში იმისთვის, რომ ბავშვებს ვარჯიშები ჩაუტაროს. ამიკო, აი ამ ტრასაზე ახალ ათჯერ შენ და ჩამოხვალ შენც. აი ამ სამით იწყებთ. ნიკოში 2008 წლის 8 აგვისტოს ჩამოვედი, ომი იყო. აღო თავიდან მონასტერში ჩამოვედი საცხოვრებლად. 4 წელი ვიცხოვრე ნიკოზის მონასტერში და აქედან დაუახლოვდი მეუფემ საკვირაო სკოლა გახსნა და აქ ვინც დადიოდნენ ბავშვები, მათ რაღაც ახლო ურთიერთობა დავამყარე. ყველა მსურველ შეუულია მოვიდეს, თან უფასო არის ჩვენთან სიარული. დევნილებიც დადიან, არიან აჩაბეთიდან დევნილები, 6-შვილიანი ოჯახი არის. ეს ნახეთ, ხოვდა ჯექი. დაიხელები რა კაშობი. კადეზე ცოცვა არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო სპორტი. აი ცურვას შეიძლება შეადაროს, სადაც ყველა კუნთი არის თანაბარად ჩართული და მოზარდისთვის არის ძალიან აუცილებელი, რადგან კარგად ვითარდება სხეული. ავსტრიაში საერთაშორისო ფესტივალი ტარდება მეკლდეურთა კლუბების და მიგიწვიეს თქვენც. საქართველოში ერთ-ერთი წარმატებული კლუბი ვართ უკვე და ბევრში იმაზე გავიმარჯვეთ, საქართველოს ჩემპიონებიც გვყავს. ძალიან კარგი იქნება ფესტივალზე თუ მიიღებთ მონაწილეობას, თუმცა ჯერჯერობით ამ ფესტივალში მონაწილეობისთვის 10000 ლარია საჭირო და აქედან თანხის ნაწილი გაქვთ სულ მცირედი თქვენ და ბანკის ანგარიშს მიუთითებთ, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია გადმორიცხოს თანხა და მიუცეთ საშუალება, რომ აი ეს საზღვისპირა რეგიონიდან ბავშვები მოხვდნენ აი ამ ფესტივალზე ავსტრიაში. გონია რომ ჩვენ ქვეყანაში მოიძებნება 10000 ადამიანი, რომელიც მხოლოდ ლარს დადებს და მეტი არ არის ამისთვის საჭირო და ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბავშვებისთვის. ამ სოფლში მეტი სპორტი არ არის და ბავშვები მარტო ამ სპორტით არიან დაკავებულები. ძალიან დიდი სპორტსმენი მინდა გამოვიდე და ეხლა კიდე ლაზარი მეთქვა რომ შეიძლება ავსტრიაში წავიდეთო და თუ წავიდეთ ძალიან მადლობელი ვიქნები, უფრო მეტ გამოცდილებას მივიღებ და კარგი იქნება. მე ძალიან მინდა რომ ავსტრიაში წავიდე. ევროპაში ზოგადად არის ძალიან კარგი მოცავები და მაინტერესებს თუ როგორი პირობები აქვს იქ და როგორ ცოცავენ. და რიციალიან გამორჩეულები. ეს არის ლუკა მეტრეველი, აზერბაიჯანში გასულ წელს აგვისტოში მე-4 ადგილზე გავიდა. ჩემთვის იყო ძალიან წარმატება, იმიტომ რომ უცხოეთში გავედი და ასეთ შეჯიბრს მივხვდი. ერთხელ ისტორიაზე გამარჯვე პირველი ადგილი ავიღე. ძალიან მგვინდა რომ მქონდეს დიდი კატეგორია და უფრო მეტი ვარჯიო და შეჯიბრებებზეც შედეგები დავდოთ. და უფრო მეტი წარმატებები გვექნება.